პატიოსნება არის ზომება სექსუალური პარტნიორების რაოდენობით. ნაწილობრივ ვეთანხმები ამ ქალბატონს. ქალის პატიოსნება ნამდვილად არის ზომება სექსუალური პარტნიორების რაოდენობით. ეგ არის უბრალოდ ერთ-ერთი კომპონენტი, რომლითაც იზომება. თუ ქალს ბევრი სექსუალური პარტნიორი ჰყავდა და შენ გაიგე, ან ატყობ მაგას, შენთვის ისედაც გასაგებია, რომ ის ვერ იქნება პატიოსანი, მაგრამ მამაკაცთა უმრავლესობა სულ სხვა შეცდომას უშვებს, სულ სხვა, ყველაზე მზაკრულ ხაფანგში ვარდება. მამაკაცის ფსიქიკას ის ქალები არ ამსხვევენ, რომლებსაც ბევრი პარტნიორი ჰყავდათ. ის ქალები ამსხვევენ, რომლებსაც ნარცისისტული აშლილობა აქვთ. ასეთ ქალებს ცხოვრების მანძილზე საშუალოდ 3 ან 4 პარტნიორი ჰყავთ. იმიტომ კი არა, რომ ისინი პატიოსნები არიან, არამედ იმიტომ, რომ საკუთარი მნიშვნელობის შეგრძნება აქვთ ძალიან მაღალი. უბრალოდ მიუფურთხებიათ მამაკაცთა უმრავლესობისთვის, ზემოდან უყურებენ მათ, რომ ისინი მის უდიდებულესობას არ იმსახურებენ. შესაბამისად, მხოლოდ იმ ერთადერთ ექსკლუზიურ მამაკაცებთან აქვთ ურთიერთობა, რომლებსაც შეუძლიათ მათ ძუკნის ფარის გარღვევა. შემდეგ კი გარკვეული დრო მისი მორჩილებიც კი არიან, რის შედეგადაც მამაკაცს ექნება ძალიან დადებითი ილუზია ქალზე და მხოლოდ შემდეგ იწყება მათ ურთიერთობაში სანტა-ბარბარა. ეს უმეტესწილად ემართებათ ქალებთან გარკვეული გამოცდილების მქონე 30-35 წელს გადაცილებულ მამაკაცებს, რომლებიც უკვე გარკვეული წარსულის მქონე ქალებთან იწყებენ ურთიერთობას. ამიტომ, მხოლოდ ის არ არის მნიშვნელოვანი, თუ რამდენი პარტნიორი ჰყავდა ქალს, არამედ ის უფრო მნიშვნელოვანია, თუ როგორ უდგება ქალი მაგ საკითხს და რა შინაარსს ატარებს მისი პიროვნება.